20 წლის სამხედროს ეძებენ სურამის ტყეში. გიორგი კობალაძის ძებნა ხაშურის მუნიციპალიტეტში. ოჯახმა და სამართალდამცველებმა მას შემდეგ დაიწყეს, რაც სამხედრო მოსამსახურემ სოციალურ ქსელში სავარაუდო სუიციდის შესახებ ილაპარაკა. Გავიდა თუ არა პოლიცია დაკარგული სამხედროს კვალზე. გვეტყვის ლადო ბიჭაშვილი, ის სურამიდან გვიერთდება. Ლადო, რაზე ლაპარაკობს გაუჩინარებამდე სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეოში გიორგი კობალაძე? Te axopa უკვე მეორე დღეა რაც უშედეგოდ მიმდინარეობს 20 წლის სამხედრო მოსამსახურის გიორგი კობალაძეს სამძებრო ღონისძიებები, სადაც ჩართულია როგორც პოლიცია, ისე სამაშველო და სამსახური და ასევე მას ეძებენ როგორც თანასოფლელები, ასევე ოჯახის ახლობლები, თუმცა ამ დრომდე რაც სამართალდამცველებმა სურამის ტყეში იპოვეს, ეს არის სამხედრო მაიდენტიფიცირებელი, სამხრე სხვა კვალზე ჯერჯერობით ვერ გავიდნენ, რაც შეეხება დედას ამბობს რომ გუშინდილი ჩვილი სამხედრო დაწესებულებაში გააცილა, თუმცა უკვე ცნობილია, რომ გიორგი კობალაძე საჯარისო დაწესებულებაში არ მისულა და დედას უკავშირდებიან სამხედრო დაწესებულებიდან და ეუბნებია, რომ მისმა შვილმა სოციალურ ქსელში ვიდეო გაავრცელა და დაუყოვნებლივ დაიწყონ სამძებრო სამუშაოები სწორედ სურამის ტყეში. რაც შეეხება ვიდეოს, აქ გარკვეულ პრობლემებზე საუბრობს, მათ შორის ხაზგასმით აღნიშნავს 20 წლის სამხედრო, რომ ის ლუდომანია და დამოკიდებულია თამაშებზე. დამირეკეს ჯარიდანა, რომ აქ არ მოსულაო. Და კაცი გაგზავნეთო და მე თქვი ახლა უთვა დავიბენი ის ვიყავი და სად უნდა გავგზავნო მე უთხარი კაცი მე. გაგზავნეთო ქალბატონო კაციო ტყეშიო მგონიო ვიდეო აქვსო დადებულიო მგონიო თავი უნდა მოიკლასო. Უცბად ჩავიცით მე და ჩემო ქალიშვილი მაგერ და გავიქეცით, მაგრამ იქ ტერიტორია სულ შემოვიარეთ, ის ტერიტორია ავტობანი რო არის იქითაც ყველაფერი მანქანით დავდიოდით ტყეში, ვერსად ვერ ვიპოვეთ ვერაფერი. Ბოლოს მე ნახეთ ადგილზე თოკი ჩამოკიდებული და თავისი ის სამხედრო იმაზე რაც ჰქონდა ისი ის ეგდო იქა. მეტი არაფერი არ ვიცი, მის მერე საერთოდ არაფერი არ ვიცი. Ეხლა 20 წლის სამხედრო სამძებრო ოპერაცია გრძელდება, როგორც გითხარით, ჩართულები არიან როგორც სამართალდამცველები, ასევე გიორგი კობალაძეს ეძებენ თანასოფლელები და ოჯახის ახლობლები. ამ დროისთვის უშუალოდ სამაშველო ღონისძიებები მიმდინარეობს სურამის ტყის შემოგარენში, თუმცა კონკრეტულ კვალზე პოლიცია ამ დრომდე ვერ გავიდა. ასევე ოჯახის ინფორმაციით გიორგი კობალაძეს გამორთული აქვს ტელეფონი, რაც სამძებრო ოპერაციას კიდევ უფრო აჭიანურებს.